ხარაგაულის საავადმყოფოში სტაციონარულ მკურნალობაზე ამჟამად მხოლოდ ორი პაციენტია. დავით და მარის ხილაძეებს ვირუსული დაავადება გაურთულდათ. უმძიმეს ინფრასტრუქტურული მდგომარეობა საავადმყოფოს უმთავრესი პრობლემაა. მთავარი ექიმის ქეთევან აბრამიშვილის თქმით, ჩეპესე ადითმა, რომელიც 3 წელი ხარაგაულის საავადმყოფოს მფლობელი გახლდათ, არაფერი გააკეთა ინფრასტრუქტურისა და მედპერსონალის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. სახელმწიფოს ჩარევით ჩეპესე ადითთან ხელშეკრულება გაუქმდა და 2013 წლის სექტემბრიდან ხარაგაულის საავადმყოფო ჩეპესე რეგიონული ჯანდაცვის ცენტრის დაქვემდებარებაშია. Infrastructure შესაცვლელი კი არ არის, თავიდან არის ასაშენებელი შენობა. მაგრამ ჩვენთვის ეს ინფორმაცია არის მიუწვდომელი, თუ არის გამოყოფილი ადგილი ახალი საავადმყოფო მშენებლობისათვის. აქ შესაძლებელია ლაბორატორიული, რენტგენოლოგიური და კარდიოგრაფიული მომსახურება. საავადმყოფოში ფუნქციონირებს ქირურგიული, თერაპიული ბავშვთა და სამიანო გინეკოლოგიური განყოფილებები. ჯერჯერობით გაურკვეველია, რა ტიპის სამედიცინო დაწესებულება გვექნება ხარაგაულში. საავადმყოფო იქნება ეს თუ ემერჯენსის ტიპის იქნება, ამას თვითონ გადაწყვეტა ის მდგომარეობა რამდენად შევძლებთ ჩვენ ვარჩინოთ ის საავადმყოფო, რომელსაც აგვიშენებენ. ბიუჯეტი ხო უნდა დადგინდეს ბოლოს და ბოლოს, რა ბიუჯეტზე შეგვიძლია ჩვენ ვიარსებოთ.